Sagamshidobis asaris kurere Ruksadze akhal ambebs tamta gazashvili gagatsnobt. Sakartvelo Eurokavshiris kandidati kveqnis statusis miqeba zeibobs Tbilisis tsentrshi premier-ministris gadaqvatelabits spetsialuri ghonizdzieba imartaba tavisuplebis moedaze mokalakeebi 1 saatia ikribebian. Tsuti tsudze liderebi mosakhleobas sitqvet mimartaven da Eurokavshiris gadaqvatelabas miulotsaven. Imartaba kontsertits. Თავისუფლების მოედნიდან ბექა პატურაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. ბექა, რა განწყობა თბილისის ცენტრში, რას ამბობენ მოსული მოქალაქეები? Tbilisi centrshi aris akhla zalyan bevri khalkhi, amas vambobt gadaqarbebis gareshe, mtlianat sause aris tavisuflebis moedani da Rustavelis gamzirzets parlamentis mkhares gzeldeba es khalkhis nakadi, mtlianat es moedani aris shevsebuli da unda itkvas salsakhat rom ak mos uqela adamians aqs zalyan amaghlebuli ganqoba, amas nakhavts maqurebeli im intervyuebshits romelits akhla gava choda khanshi pirdapir etershi, rat sheikheba tavat ghonizdzebas, sul ორიოდეც უთის წინ ამღონიზებების სამყარებმა თქვეს, რომ უკვე დაიწყება ამ საღამოს მთავარი ნაწილი. მანამდე კი უკვე იყო, მოვისმინეთ, რამდენიმე ბენდის გამოსვლა, რაც ხელს უწყობს იმას, რომ ხალხის განწყობა კიდევ უფრო ამაღლდეს. რაც შეეხება თავად გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მოქალაქეების შეფასებებს, ისინი ამბობენ, რომ ძალიან დამთრგუნველი იქნებოდა, რომ არ მომხდარიყო ასე. ისინი არიან ძალიან ბედნიერები იმით, რაც მოხდა, რომ საქართველოს მიენიჭა ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი და იმეც გამოთქვა, რომ უახლოეს მომავალში კიდევ უფრო მეტი წარმატება იქნება იმისთვის, რომ ეს ყველა მოქალაქეზე აისახოს და საქართველო თავისი მოქალაქეებით გახდეს ევროპული სივრცის ნაწილი. საქართველოს ულოცა, ძალიან გახარებული ვარ, ძალიან მაგარი დღე გაგვითენდა ყველა მთელ საქართველოს, კიდევ და კიდევ წინ ევროპისკენ და გამარჯვებულები გვევლოს მთელს ქვეყანას. საქართველოს კარგი არის, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მივიღეთ და უკეთესი მომავალი იმედი მაქვს, რა თქმა უნდა. ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ქართველი ერი სურვილი ყოველთვის ეს იყო, როდესაც ასე ღირსებით, დიდი სიამაყით საქართველომ და ქართველმა ხალხმა მიიღო ეს სტატუსი, არის ძალიან მაგარი და დიდი მადლობა ჩვენ პრემიერს და მართველ გუნდს. სიტყვები არ მყოფნის, დავირასმეთ ყველა აგვდავართ ჩვენი საკუთარი ემოციების გამოსახატავად. ყველას ვუსურებ მშვიდობას პირველ რიგში, ევროკავშირში გაწევრიანებას მშვიდობა მოაქვს. ეს დღე არის ყველასთვის საზეიმო, აქ იგულისხმება ის, რომ თანამდებობების მიუხედავად, პარტიული კუთვნილების მიუხედავად, აბსოლუტურად ყველა არის აქ მოწვეული და მათი ნაწილი უკვე მოვიდა ადგილზე. ერთ-ერთი პირველი, ვინც თქვა ჯერ კიდევ გასულ ღამეს, გუშინ საღამოს, მას შემდეგ რაც გახდა ცნობილი კანდიდატის სტატუსის მონიჭებასთან დაკავშირებით, რომ ის მივიდოდა ამ ღონისძიებაზე და მიიღებდა მონაწილეობას ხალხთან ერთად, იყო სალომე ზურაბიშვილი. საქართველოს პრეზიდენტი არის აქ, ის უკვე ესაუბრა ხალხსაც, მედიას და თქვა ის, რომ მას აქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ ეს ემოციები გაიზიაროს ხალხთან ერთად, თუმცა აქ იყო გარკვეულწილად პოლიტიკური პროცესების შეფასებაც და გარკვეული ნაწილი მოქალაქეების მას მოუწოდებდა პოლიტიკური გადაწყვეტილებების არ მიღებისკენ. აქ გულისხმობთ მიხელ სააკაშვილის შეწყალებას, სულხან მოლაშვილის ძმა იყო ერთ-ერთი და ასევე ბუტარობაკიძის მშობლები, რომლებმაც ისარგებლეს ამ შემთხვევით, რომ პირადად შეხვედროდნენ პრეზიდენტს და უთხრეს პირადად მას, რომ არ უნდა შეეწყალოს მიხელ სააკაშვილი. ამასთან დაკავშირებით ვიცით, რომ არის პოლიტიკური დისკუსია და არ ყოფილა სალომე ზურაბიშვილის მხრიდან რაიმე მკაფიო პასუხი. სხვა მხრივ, სალომე ზურაბიშვილი არის აქ და ის უერთდება ამ ღონისძიებას. ნაბიჯი ევროპისკენ, რომელსაც ვულოცავ მე, სრულიად საქართველოს აქ მდგომ ადამიანებს, ვინც არ უნდა იყვნენ რა მხარეს სხვა პოლიტიკურ საკითხებზე, ვულოცავ რეგიონებში მყოფ ადამიანებს, ვულოცავ აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში ჩვენი მოქალაქეებს, რომელსაც ასევე უხარიათ დღევანდელი დღე. ეს არის დიდი ზეიმი და ძალიან მიხარია, რომ ყველა აქ დგას ერთად. პირობა მომეცით, რომ არ შეიწყალეს. რატო? არ უნდა შეიწყალოს. ძალიან კარგი, იმედი მაქვს, რომ ესე გაიწყოს.
Tasa zaimogonizie bamukas starti aigo, tkoen akhla kadrshi khedavt rom magonizie bis kulminatsia iqvas ul randomime tsutshi. Liderebi mimartaven mosakhleobas sitqvit da isini miulotsavan kveqanas kandidatis statusis mopovebas. Chven pirdapir etershi vtavt tavisuflebis moedans da mimdinare sazaimogonizebas. წარმოებული პროდუქციისათვის ევროკავშირის ბაზარი გაიხსნა. 2017 წელს ქვეყანამ მიიღო ახალი კონსტიტუცია, რომელშიც მკაფიოდ განისაზღვრა საქართველოს საგარეო კურსი და კონსტიტუციურ ორგანოებს დაევალათ თავისი უფლებამოსილების ფარგლებში ყველა ზომა მიიღონ ევროკავშირში საქართველოს სრული ინტეგრაციისთვის. Ამავე წლის 28 მარტიდან საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირის შენგენის წევრ ქვეყნებში ვიზის გარეშე მოგზაურობენ. 2022 წლის 3 მარტს საქართველომ განაცხადი წარადგინა ევროკავშირში გაწევრიანებაზე. და 2023 წლის 14 დეკემბერს საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა გახდა. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. მოგესალმებით ჩემო საყვარლო ხალხო, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩემო ძმებო და დებო. პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. გილოცავთ კანდიდატის სტატუსის მონიჭებას. დიდი პატივია ჩემთვის დღეს თქვენ წინაშე გამოსვლა სიტყვით. მე გილოცავთ ამ მართლაც ისტორიულ მოვლენას, ამ ისტორიულ გადაწყვეტილებას და გილოცავთ ამ ისტორიულ გამარჯვებას, ჩემო მეგობრებო. ეს ისტორიული გამარჯვება გეკუთვნით თქვენ, ჩვენს დაუმარცხებელ, გაუტეხელ, ამაღ და თავისუფლების მოყვარე ქართველ ხალხს. დიახ, ჩემო მეგობრებო, ჩვენ ვიბრძოლეთ, ჩვენ ბევრი ვიშრომეთ და ჩვენ ერთად გავიმარჯვეთ. ჩვენ ხელისუფლებამ და ხალხმა დამსახურებულად მოვიპოვეთ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. ჩვენ დავიმსახურეთ ეს გამარჯვება. ჩვენ ვიშრომეთ და ჩვენ ვიბრძოლეთ ქართველი ხალხის სახელით, თქვენი სახელით, ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის და ჩვენ ერთად მოვიპოვეთ ეს გამარჯვება. დიახ, ჩემო მეგობრებო, ჩვენ არ დავდექით საფეხზე და არ დავდექით მუხლის ჩოქებზე, არამედ ჩვენ დავდექით ტკიცეთ და ღირსეულად მოვიპოვეთ ეს გამარჯვება. მე მინდა გითხრათ, რომ ეს გზა რა თქმა უნდა არ იყო იოლი. ჩვენ ძალიან ბევრი განსაცდელი გავიარეთ, ძალიან ბევრი სირთულე შეგვხვდა ამ გზაზე, მაგრამ ჩვენ ღირსეულად კიდევ ვიმეორებ და მტკიცედ გავიარეთ ეს გზა და მოვედით დღევანდელობამდე. ჩვენ ერთად, ჩემო მეგობრებო, გავიმარჯვეთ, ჩვენ ერთად შეიძლება ითქვას დავამარცხეთ ჩვენი ქვეყნის შიდა თუ გარე მტრები, ის მოწინააღმდეგე ძალები, რომლებიც ებზოდნენ ჩვენი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ჩვენ ასევე
თავიდან ავიცილეთ მთავარი განსასწრელი ომი და უბედურება. ჩვენ შევინარჩუნეთ მშვიდობა. დავიცავით ჩვენი ხალხი და ჩვენი ქვეყანა. გავაძლიერეთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა. დეკემბერი და დღევანდელი დღე შევა საქართველოს ისტორიაში როგორც ამაყი და ღირსეული ქართველი ერის დამსახურებული გამარჯვების ზეიმის დღე. დღეიდან საქართველო ევროპული ქვეყანა გახდა. კიდევ ერთხელ მე მინდა მადლობა უთხრა ჩვენს ევროპელ მეგობრებს, ჩვენს მხარდამჭერებს, ჩვენს ამერიკელ მეგობრებს და გულშემატკივრებს. ევროკავშირის ელჩს, რომელიც აგვესრება, ევროკავშირის ელჩებს, ყველას, ვის მხარი დაუჭირა ამ სამართლიან და ისტორიულ გადაწყვეტილებას. გუშინ მე პირადად გადავესი მადლობა ჩვენს ევროპელ მეგობრებს, ჩემს კოლეგებს, ლიდერებს და მივიღე მათი მოლოცვები. კიდევ ერთხელ მადლობა ყველას და მადლობა თქვენ, ჩემო საყვარელო, ჩემო ძვირფასო ხალხო, ჩემო მეგობრებო, დებო და ძმებო. მადლობა მე დავუთხრა კიდევ ერთხელ ჩვენს ერთიან ძლიერ გუნდს. ყველა საჯარო მოხელეს მინდა მადლობა უთხრა. ყველას, ვინც თავისი წვლილი შეიტანა ამ წარმატების და ამ გამარჯვების მოპოვებაში. ახლა ჩვენ წინ დიდი გამარჯვება გველოდება. ჩვენ უნდა მოვემზადოთ კიდევ უფრო დიდი გამარჯვებისთვის. უფლისნებით ჩვენ უნდა შევძლოთ ჩვენი ქვეყნის გაერთიანება. და ავიხდინოთ თითოული ქართველის და მიწაზე მცხოვრები თითოული მოქალაქის მთავარი ოცნება, რომ ვიცხოვროთ ერთიან ძლიერ ევროპულ სახელმწიფოში. კიდევ ერთხელ მე მინდა ყველას გულწრფელი მადლობა გადაგიხადოთ თქვენი მხარდაჭერისთვის. მერთი იყოს ჩვენი მფარველი, ჩვენი საქართველოს მფარველი, ჩვენი ხალხის მფარველი. გაუმარჯოს ერთიან საქართველოს. დიდი მადლობა, ბატონო პრემიერო. ახლა მინდა სიტყვა გადავცე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონ შალვა პაპუაშვილს. მოგესალმებით. იშვიათი და უდიდესი პატივი ამ ისტორიულ დღეს მოგმართოთ ქართველ ხალხს. გილოცავ საქართველო, დიდარო მრავალსაუკუნოვანი ისტორიით და კულტურით, თავდადებული მამულიშვილებით, გმირებით და ბრძენკაცებით. მებრძოლო თავისუფლებისა და რწმენისთვის. შეუპოვარო, დაუდგრომელო და ღირსეულო. გილოცავ დღევანდელ დღეს. მრავალ გამარჯვებათა შორის, რომელიც ჩვენ სამშობლოს მოუპოვებია, დღევანდელი წარმატება ერთ-ერთი გარდამტეხია საქართველოს ისტორიის უგრძელეს გზაზე. ეს ვიცით თითოეულმა ქართველმა. ვიცით, რადგან ევროპა ჩვენთვის არც უბრალოდ გეოგრაფია და არც მხოლოდ პოლიტიკური ერთობა. ეს არის ჩვენი მსოფლმხედველობა, ჩვენი სულიერება და ბუნებრივი მდგომარეობა. ის, რაც განფენილია ქართველი კაცის ლექსში, სიმღერასა და ცეკვაში, სადღეგრძელოში, ადამიანის სიყვარულსა და მიმტევებლობაში. მრავალმა თაობამ ნაბიჯ-ნაბიჯ, შრომით, რუდუნებით,
და დიდი მოთმინებით ვიარეთ ამ დღისკენ. ვიარეთ რწმენით და ღრმა შეგნებით, რომ ქართველები, როგორც ქრისტეს კვართის მცველები, რუსთაველის და ილიას მშობელიერი, აუცილებლად დაუბრუნდებოდით ისტორიულ წიაღში. მადლობა ყველას, ვინც იღვაწა და თუნდაც მცირედი წვლილი შეიტანა ამ საერთო სიხარულის დადგომაში. მადლობა ჩვენს დიდ წინაპრებს, რომელთა შორის ერთ-ერთმა უდიდესმა, ჯერ კიდევ ქართული ქრისტიანობის გარიჟრაზე, ანდერძა დაგვიტოვა. ნუ დაუტევებთ გზასა ბერძენთასა. და მერე ეს სიტყვები, ხელიდან ხელში, ბრძოლიდან ბრძოლაში, ჯამიდან ჯამში გადადიოდა საბოლოო გამარჯვების იმედით. მადლობა ყველას, ვინც ამ გზაზე ჩვენ სამშობლოს მეგობრობის ხელი გამოუწოდა. ჩვენი შრომა და თავდადება დააფასა, გვენდო და მხარი დაგვიჭირა, ვინც ერთგულება დაგვიდასტურა. და ბოლოს, მადლობა თქვენ, ბრძენ და მშრომელ ქართველ ხალხს, ვინც კარგად იცით გამარჯვების ფასი. სწორედ თქვენთვის და თქვენი სახელით, მუხჩაუხელად და ამაყად გავაგრძელებ ჩვენი ქვეყნის სანუყარი მომავლის, ერთიანი, ძლიერი და გამარჯვებული საქართველოს შენებას. დიდება საქართველოს, ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. დიდი მადლობა ბატონო შალვა, ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ მიესალმოთ მართველი პარტიის თავმჯდომარე, საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი, ბატონი ირაკლი კობახიძე. გილოცავთ კანდიდატის სტატუსს, გილოცავთ ჩვენს საერთო გამარჯვებას. გასული ორი წლის განმავლობაში ჩვენმა ქვეყანამ მრავალი სირთულე გამოიარა. გამოვიარეთ ურთულესი ბრძოლა საქართველოს ეროვნული ინტერესების დასაცავად. თუმცა ქართულმა საზოგადოებამ გამოავლინა განსაკუთრებული გამოცდილება და სიბრძნე, რამაც ყველა სირთულის დაძლევის შესაძლებლობა მოქცა. ტრადიციული ევროპული ღირებულებებია თავისუფლება, თანასწორობა და ღირსება. გასული ორი წლის მანძილზე საქართველო მოქმედებდა სწორედ როგორც თავისუფალი, თანასწორი და ღირსეული სახელმწიფო. სადაც აჩვენებ ღირსებას, მიიღებ ღირსეულ პასუხს. ვიღაცებს უნდათ, რომ საქართველო ცალფეხზე დამდგარიყო. ჩვენ დავდეგით ხარად ორფეხზე და სწორედ ამის შედეგია, რომ დღეს საქართველოს აქვს მშვიდობა, ქვეყანა მიიწევს წინ და ახლა უკვე საქართველოს მიენიჭა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. 11 წლის წინ აქ თავისუფლების მოედანზე ბიზნავენიშვილმა საფუძველი ჩაუყარა ქართველი ხალხის ისტორიულ გამარჯვებას, რომელმაც საბჭოური ტიპის ავტორიტარიზმი ევროპული ტიპის დემოკრატიული და სამართლიანი მართლობით ჩაანაცვლა. საქართველოს დღევანდელ ევროპულ წარმატებას სწორედ მაშინ ჩაეყარა მყარი საფუძველი. ჩვენი დღევანდელი გამარჯვება პირველ რიგში არის ქართველი ხალხის დამსახურება. ეს გამარჯვება არის თითეული თქვენგანის დამსახურება. დღევანდელ დღეს ულოცავ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, ყველა თაობის წარმომადგენლებს, ჩვენ საამაყო ახალგაზრდებს, ქართველ ემიგრანტებს. მადლობა თქვენ ერთად გომისთვის, ერთად ბრძოლისთვის და ჩვენი საერთო გამარჯვებისთვის. მადლობა საქართველოს პრემიერ-მინისტრის, პარლამენტის თავმჯდომარეს, პარლამენტარებს, მინისტრებს, საჯარო მოხელეებს, რომლებმაც უდიდესი შრომა გასწიეს ამ გამარჯვების მოსაპოვებლად. მადლობა მინდა გადაუხადო ევროკავშირის ელჩს, ბატონ პაველ ჰერჩინსკის, ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებს, ევროპული საბჭოს და ევროკომისიის ლიდერებს, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს, ქალბატონ რობინ დანიგას, რომლებიც გულშემატკივრობდნენ და მხარს შეედგნენ საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღების გზაზე. საქართველო არის ქრისტიანული კულტურის ქვეყანა და ჩვენ ვართ ევროპის განუყოფელი ნაწილი. საქართველო აუცილებლად დაიმკვიდრებს ღირსეულ ადგილს ევროპულ პოლიტიკურ ოჯახში, როგორც ძლიერი, ერთიანი და განუყოფელი სახელმწიფო. გილოცავთ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს. დიდი მადლობა. მერთი იყოს ჩვენი მფარველი. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ახლა კი ქალბატონებო და ბატონებო, სცენაზე მინდა მოვიწიო ქალაქ თბილისის მერი კახა კალაძე.
მოგესალმებით. ჩემო ძვირფასებო, ჩემო დებო და ძმებო. საქართველოს, ქართველ ხალხს, თითეულ თქვენგანს გილოცავთ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს. დღეს ჭეშმარიტად ევროპულ ქალაქში, თბილისში ზეიმობთ უდიდეს გამარჯვებას, რომელსაც საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე მიაღწია. ამ ქალაქში ჩვენი საერთო სამშობლოს, საქართველოს თავისუფლებისა და კეთილდღეობისთვის ისტორიულად ერთმანეთის მხარდამხარ შრომობდნენ და იბრძოდნენ სხვადასხვა ეროვნებისა და რელიგიის წარმომადგენლები. თავისუფლება, კეთილდღეობა, თანასწორობა და ტოლერანტობა არის ის ღირებულებები, რომლებსაც ევროპა გამოხატავს და რომლებიც ოთითგანვე თბილისური და ქართული კულტურის განუყოფელი შტრიხები იყო. ჯერა რომ როგორც ევროპას შეუძლია გამდიდროს და გააძლიეროს საქართველო, ისე საქართველოს შეუძლია გამდიდროს და გააძლიეროს ევროპა. ტრადიციებით ევროპაში, ღირსებით ევროპაში არის ის სულისკვეთება, რომლითაც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა განვაგზოთ სვლა საერთო ევროპული ოჯახისკენ. მადლობას ვუხდი ქართველ ხალხს, რომელიც ჩვენი დღევანდელი გამარჯვების მთავარი შემოქმედია. ეს გამარჯვება მოიტანა ქართული საზოგადოების ყველა თაობამ. კანდიდატის სტატუსს განსაკუთრებულად ვულოცავ ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენს შვილებს, მომავალ თაობებს. ახალგაზრდებს, რომლებმაც ევროინტეგრაციის ყველაზე დიდი სარგებელი უნდა მიიღოს. საქართველოს დღევანდელი გამარჯვება ხელოვნურ საზღვარს მიღმა ცხოვრები აფხაზებისა და ოსების კუთვნილებაცა. ჯერა რომ ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანებას ვიზეიმებთ ჩვენს აფხაზ და ოს თანამოქალაქეებთან ერთად, ერთიან, ძლიერ, ეკონომიკურად განვითარებულ საქართველოში. მადლობას ვუხდი ყველას, ვინც საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მოპოვებაში თავისი წვლილი შეიტანა. მადლობას ვუხდი ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც 2012 წელს მოიტანა დემოკრატიული გარდატეხა, რომლის გარეშეც რა თქმა უნდა ეს წარმატება ვერ შედგებოდა. მადლობა საქართველოს პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს, თავრობის და პარლამენტის წევრებს, პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ შალვა პაპუაშვილს. მადლობა ჩვენი პარტიის თავმჯდომარეს ირაკლი კობახიძეს. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, საჯარო მომსახურეებს, რომლებიც მაქსიმუმს აკეთებდნენ იმისთვის, რომ ქვეყანას აღნიშნული სტატუსი მიეღო. მადლობა ევროკავშირის ლიდერებს, ევროკავშირის ელჩს საქართველოში, ევროპელ დიპლომატებს საქართველოს ევროინტეგრაციის მხარდაჭერისთვის და მადლობა ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორს ამერიკის შეერთებულ შტატებს. ჩემო ძვირფასებო, ჩემო მეგობრებო, გისურვებთ, რომ მალეგვე ზეიმოს ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანება. კიდევ ერთხელ ვულოცავ კანდიდატის სტატუსს სრულიად საქართველოს ყველა იმ ადამიანს, ვისაც უხარია ჩვენი ქვეყნის განვითარება, წინსვლა, აღმშენებლობა. გილოცავთ კიდევ ერთხელ. აქვე მინდა გითხრათ, რომ არ დაგვავიწყდეს დღევანდელი ამ ღონისძიების შემდეგ საღამოს 8 საათზე აქვე პარლამენტის წინ რუსთაველის გამზირზე გვექნება ქვეყნის მთავარი ნაძვისხის ანთების ღონისძიება და კონცერტი. მობრძანდით, ერთად ავანთოთ და ერთად ჩავიფიქროთ სურვილები. გილოცავთ კიდევ ერთხელ.
დიდი მადლობა ბატონო კახა. Ახლა კი სცენაზე მინდა მოვიწვიო ჩვენი განსაკუთრებული სტუმრები. ევროკავშირის წევრი ქვეყნების სრულუფლებიანი და საგანგებო ელჩები საქართველოში. დღეს მთელი დღის განმავლობაში ვიღებთ მათგან მოწვევებს და მთელი დღის განმავლობაში ვიღებთ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერების მოლოცვებს. ძალიან გვიხარია, რომ ისინი ჩვენთან არიან. დიდი მადლობა, ქალბატონებო და ბატონებო. ყველა პრისტვის, რომელსაც აკეთებდით ამ დღეების განმავლობაში ჩვენი ქვეყნისთვის, იმისათვის, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ და სიტყვა მინდა გადავცე ევროკავშირის ელჩს საქართველოში, ბატონ პაველ ჰერჩინსკის. მოგესალმებით. Kalbatono prezidento, batono premiero, batono parlamenti stavč domarev, politikuro liderebo, batono mero, batono elčebo, dzvirpaso sazoga doebav, gilocaft! Dres istoriuli drea. Evrokavširis odzda švidma sahelmcipom, erdhmat gadacvita sakartvelostvis kandidatis statusis miničeba. Gilocaft politikur lidereps. Gilocaft sadžaro moheleps. Gilocaft samokalako sazogadoebas. Gilocaft medias. Magram upirveles hovlisa. Gilocaft sakartvelos mosachleobas. Romelic erdgulat učers mhars evrokavširši integracias. Ევროკავშირშიმ კაპიოტ იზმის საქართველოს მოსახლეობის ხმა. ისევე როგორც აქ და ახლა მემესმის თქვენი. დღევანდელი გადაწყვეტილება თითოეული თქვენგანის მიერ გაწეული ძალის ხმების დაფასებაა. Ეს ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯია, თუმცა საბოლოო მიზანი ევროკავშირის წევრობაა. ამიტომ ახლა დროა პოლიტიკურმა ლიდერებმა აღასრულონ ხალხის ნება და სწრაფად გაატარონ რეფორმები. საქართველოს სახელმწიფო გერბზე წერია: ძალა ერთობაშია. დღეს ჩემი მთავარი გზავნილიც სწორედ ეს არის. ახლა ევროპული მომავლისთვის გაერთიანების დროა. თითოეული თქვენგანი საქართველოს თანამედროვე ისტორიას ქმნის. ევროკავშირის წევრობა მოინტანს მშვიდობას, სტაბილურობას და ეკონომიკურ კეთილდღეობას თქვენთვის, თქვენი ოჯახებისა და მომავალი თაობებისთვის. თავის მხრივ, საქართველოს უნიკალური კულტურა და ტრადიციები ევროკავშირს მრავალფეროვნებას შემატებს. ეს დღე
ძალიან ემოციურია ჩემთვის და ჩემი გუნდისთვის. Miharia rom am dres ertat vzeimopt. Kidev ertchel gilotsav sakartvelo. Lamazo schva sakartvelo sat ari. Tzin sakartvelo tzin. Eurokavshiris elchi sakartveloshi badoni Pavel Herchinski didi matloba kalbatonobe da badonebo sakartvelos da Eurokavshiris himnebi. Tbilisis Zakharia Paliashvili's operisa da baletis orkestrs. Martves chvens arachveulebriv momghervlebs, aseve gansakutrebuli madloba samebis sakatedro tatsris sapatriarko gunds. Didi madloba da aplodismentebi kidev ertkhel am arachveulebriv adamianebs.
Didi madloba. Evropuli ojachis Evropa, sakartvelos archevani iqo qovel drosa da politikur vitarebashi. Chveni tsarsulits, atsqots da samomavlo gegmebits evropul paseulobebzea dapuzdebuli da orientirebuli, magram ertia chveni ertsulovneba da archevani da meoria is rom mtel mam sopliom dainakhos es. Sakartvelos mokhalakheta neba rom iqos evropuli ojachis tsevri Urchewi dam tkicia, maga mam nebas, astruleba shirdeba. Shirdeba, kansa kutrebuli statusic. Ჩვენთანაც როგორც ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში, ხალხი ირჩევს ხელისუფლებას, როგორც საკუთარი ნების გამომხატველს და აღმსრულებელს. Მიზნის მიღწევას ძალიან ბევრი შრომა, სიზუსტე, მიზანდასახულობა, სიმტკიცე და რა თქმა უნდა კომპეტენცია დასჭირდა. Და აი ეს დღეც დადგა და დღეს ჩვენ ყველა ერთად აღნიშნავთ და ვზეიმობთ ჩვენს ქვეყანას მიენიჭა ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსი. Როგორი არაჩვეულებრივი დღეა, დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ ყველანი, რათა ერთმანეთს დღევანდელი დღის სიხარული გავუზიაროთ. ეს დღე წარსულის გახსენების, აწყოს გაზიარებისა და მომავალზე ფიქრის დღეცაა. Am საზეიმო კონცერტზე ჩვენ თავს არ შეგაწყეთ ბევრი საუბრით, მაგრამ მაინც შევეცდებით თქვენი ყურადღება იმ აქცენტებზე გავამახვილოთ, თუ რატომ ვიმსახურებთ ამ სტატუსს ცალსახად და უპირობოდ. Და რადგან საქართველოს და ჩვენს ხალხს თავისი მომავალი მუდმივად წარმოდგენილი ჰქონდა ევროპული ოჯახის წევრად, დღეს აუცილებლად უნდა ვისაუბროთ აწმყოზეც და წარსულზეც, ჩვენს იდენტობაზე, ჩვენს მისწრაფებებზე, მოვლენებზე, ცხოვრების წესსა და ღირებულებებზე, რომელიც მუდმივად ხას უსვამდა საქართველოს ევროპულ არჩევანს. ნიკოლოზ, შენც დამეთანხმები. Და ეს არჩევანი განპირობებული იყო ბუნებრივი მოცემულობით, რომელიც აისახა მრავალსაუკუნოვან ქართულ ისტორიაში, კულტურაში, ცხოვრების წესში და ყოფაში. Და სწორედ ამის დამსახურებაა დღევანდელი დღე, რომელსაც ერთად ვზეიმობთ და კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას. დღევანდელი კონცერტი სიურპრიზებითა სავსე და ახლა სწორედ ერთ-ერთი მათგანის გამხელის დროა. სცენას ვუთმობთ ანსამბლებს შვიდკაცა, ქართული ხმები, ალილო, ჰერიო, არაჩვეულებრივი ეკა მამალაძე და ქართული სცენის ლეგენდა ნანი ბრეგვაძე.
Pirdapir etershadvneb tvals tavisuflebis moedans sada Eurokavshiris kandidati kveqnis statusis miqeba aghenishneba chven mousminet Eurokavshiris da sakartvelos himnebi mousminet premier ministrs parlamentis tamjdamares kartuli otsnobis tamjdamares Tbilisis mers da sakartveloshi Eurokavshiris elts va Tbilisis tsentrshi shekrebul da teleekranebtan qop mokhalakheb sitqvit mimartes aghsanishnave ar Pavel Herchiskim mosakhlobas kartulad mimarta saze meghonizebas sestrebian sva tanamdobobis pirebit u politikosebit chemi kolega Tamar Urushadze gvertdeba khla tavisuflebis moedinidan სტუმრებთან ერთად პირდაპირ ეთერში თამარ გისმენთ. Kanta mogesalme bit gilotsat kidev ertkhel vulosa chven maqurebols diaq chemtan ertat arian umralesobis tsevrebi romlebits shefasebebs gaaketeben dghemandol dghesan dakavshirebit im istoriu gadaqotirebasan dakavshirebit romelis evrokavshirma miigo chemtan ertat ari akhla jer makabor chorishvili eurointegratsiis komitetis tamzdomare mogesalme bit gilotsat tkuens sazaimo ganqobad memgoni qolas gadmogvedo da kai khasiatze vart me mainteresebs ai am istoriuli gadaqotilebis shendek rotsa moisimne ეს გადაწყვეტილება თქვენი პირადი პირველი ემოცია რა იყო? რა თქმა უნდა სიხარული და რა თქმა უნდა იმ მოლოდინების გამართლება, რომელიც ჰქონდა ჩვენ ევროკავშირის საბჭოსგან და ის რასაც პრინციპში მთელი საქართველო ელოდა და ძალიან ემოციური იყო გუშინდელი დღე, გუშინდლიდან დაწყებული, რა თქმა უნდა, დღევანდელი დღე და გაცნობიერებულად ეს არის ისტორიული გადაწყვეტილება საქართველოსთვის, ისტორიული გადაწყვეტილება ევროკავშირისთვის, ვინაიდან ჩვენთვის რეალურად იწყება ჩვენი ისტორიული ოცნების ასრულება, საქართველოს ეხსნება კარი ევროკავშირის წევრობისთვის და რა თქმა უნდა ევროკავშირისთვის, ვინაიდან არანაკლებ მნიშვნელოვანია საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება, თავად ევროკავშირის ისთვის, ვინაიდან გეოპოლიტიკურად ნამდვილად სვლის ის ევროკავშირის მნიშვნელობას. სასიხარულოა, წინ ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს, როგორც ჩვენ, ასევე ევროკავშირს. ახლა სწორედ მაგაზე მინდა რომ ვკითხოთ, როგორც ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეს, რა ნაბიჯების გადადგმა მოგვიწევს, იმიტომ რომ წინ არანაკლებ რთული და გამოწვევებით სავსებ ზაგველოდება. კი, ჩვენი მიზანი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის ევროკავშირის წევრობა, ეს გზა რამოდენიმე ეტაპისგან შედგება და ეს ეტაპები უნდა გავიაროთ, რა თქმა უნდა, ევროკავშირთან მჭიდრო კონსულტაციებით, მოლაპარაკებების პროცესში. ეს პროცესი ფაქტიურად დაწყებულია, ჩვენ ინტენსიურ კონსულტაციებს ვატარებთ უკვე ევროკავშირთან იმისათვის, თუ რომ სწორად ვიცოდეთ, რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ ოფიციალურად მოლაპარაკებების გასახსნელად და შემდგომ, რა თქმა უნდა, საქართველოს ევროკავშირში წევრობისთვის ის ფუნდამენტი, რაც უკვე შექმნილია, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და განსაზღვროთ რა მიმართულებით, რომელი სექტორები ის მიმართულებით რა იქნება გასაკეთებელი იმისათვის, რომ საქართველოს რაც შეიძლება მალე დაემსგავსოს ევროკავშირის წევრ ქვეყნებს და გახდეს ევროკავშირის წევრი. მე მგონი რთულ კითხვას დაგისვამთ, მაგრამ მაინც ალბათ ყველა საინტერესებს რიგით მოქალაქებს, აი ვადებთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ რომ რამე გვითხრათ, რას ველოდებით რა ვადაში, რა ნაბიჯების გადადგმას? კონკრეტული ვადები, რა თქმა უნდა, რთულია ვთქვათ, ევროკავშირის წევრი როდის გახდება საქართველო, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ალბათ გესმით ის დისკუსია, რომელიც თავად ევროკავშირშიც მიმდინარეობს, ევროკავშირის რეფორმირებასთან დაკავშირებით. ჩვენ კი მჭიდრო კონსულტაციები გვჭირდება, რა თქმა უნდა, ევროკავშირთან, რომ ვიცოდეთ, როგორ ევროკავშირში ვიცხოვრებთ, როგორი იქნება თავად ევროკავშირი. თუმცა რაღაც ვადები, რა თქმა უნდა, სახელდებოდა ამ წინა პერიოდში, იქნება ეს 20-30-ისთვის შესაძლებელი, რომ ევროკავშირი გაფართოვდეს, თუ უფრო მანამდე ან შემდეგ. ახლა დღეს სპეკულაცია იქნება, მე რომ დაიმე თარიღი ვთქვა, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად განვახორციელოთ ის, რაც ჩვენი გასაკეთებელია და პირველ რიგში ქვეყანა იყოს ეკონომიკურად ძლიერი, რომ შეძლოს ევროკავშირის წევრობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ჩართვის. გილოცავთ, ვლოცავ ყველას, ვისაც უხარია დღევანდელი დღე. დიდი მადლობა, მაკა ბოჭორიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. გადავდივართ უმრავლესობის კიდევ ერთ ლიდერთან, საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი ირაკლი ჩიქოვანი იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, გილოცავთ. გილოცავთ. საქართველოს
საქართველოს ევროკავშირის გზას და ადგასულა არერთი თაობის ოცნება. რას ნიშნავს ეს გადაწყვეტილება ჩვენი ქვეყნისთვის? ეს გადაწყვეტილება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადავდგით ევროპული ინტეგრაციის გზაზე. მაგრამ როდესაც ეს გადაწყვეტილება გამოცხადდა, მე გამახსენდა 2012 წლის 1 ოქტომბერი, იმიტომ რომ იმ გარდატეხამ, რომელიც 2012 წლის 1 ოქტომბერს მოხდა, გახადა შესაძლებელი ამ ყველაფრის მიღწევა. გახადა შესაძლებელი, რომ ჩვენს ქვეყანაში მართლაც რომ ევროპული რეფორმები გატარებულიყო და ჩვენს ქვეყანაში მომხდარიყო ისეთი გადატეხა, სადაც საზოგადოებას ექნებოდა სახელმწიფოს იმედი, ექნებოდა საკუთარი მთავრობის იმედი და ხელისუფლების იმედი, რომელიც მოიტანდა იმ შედეგებს, რომელსაც ყველაზე უფრო მეტად ელოდა ჩვენი სახელმწიფო და ჩვენი მოქალაქეები და ეს იმას ნიშნავს, რომ ქართული ოცნება ხდება. რა მოგვიტანა აღიარება ბატონო ირაკლი? საკმაოდ რთული და გამოწვევით სავსე გზა გამოვიარეთ. აი ეს მთავარი ფაქტორები რა იყო, რამაც გუშინ მიგვიყვანა გუშინდელ დღემდე და გუშინდელ გადაწყვეტილებამდე? ეს არის ქართული იდენტობა, ქართული ევროპული იდენტობა, საქართველოს სახელმწიფოს და საქართველოს მოქალაქეების რეალური ოჯახი არის ევროპა. აი ეს არის უმთავრესი. მეორე მხრივ ამ ყველაფრის დამატებული ის ძალისხმევა, რომელიც ბოლო 12 წლის 11 წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს. ჩვენ კარგად ვნახეთ და არაერთი აღიარება მიგვიღია, რომ ევროპული ინტეგრაციის გზაზე საქართველოს აქვს უდიდესი ღვაწლი გაწეული და უდიდესი შრომა ჩადებული. ძალიან ბევრი რეფორმა გატარდა, რომელსაც ძალიან დიდი ძალისხმევა დასჭირდა და ამ ყველაფერს მოყვა შესაბამისი დაფასება. დიახ, შარშან იყო ძალიან გულდასაწყვეტი, რომ არ იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული, მაგრამ ჩვენ ამას არ გაუჩერები ვართ, იმიტომ რომ ჩვენი ევროპული მისწრაფები იყო იმდენად მნიშვნელოვანი და იმდენად დიდი ძალისხმევის ნაწილი, რომ ამას არაფერი არ შეაჩერებდა და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ჩვენ წარმატებით გავაგრძელებთ ბევრზე უფრო სწრაფად, როგორც აქამდე გაგვიკეთებია, ბევრზე უფრო სწრაფად გავაგრძელებთ ევროპულ ინტეგრაციას. დიდი მადლობა. მადლობა ჩართვისთვის, დაგემშვიდობებით. ირაკლი ჩიქოვანი, პარლამენტის ვიცე-სპიკერი იყო ჩვენი სტუმარი. თქვენ თვალსადევნებით თავისუფლების მოედანზე მიმდინარე პროცესებს, ეს კონცერტი გრძელდება, ახლა სცენა უკავიათ უკვე მუსიკოსებს და სპეციალური პროგრამა, რომელიც შეირჩა დღევანდელი დღისთვის, გრძელდება. თამთა. მადლობა თამარ, კიდევ დაგიბრუნდებით განსაკუთრებულ დღეს კურიერი, რა თქმა უნდა, თქვენთვის განსაკუთრებული რეჟიმით მუშაობს, ჩვენი რამდენიმე ჯგუფი იმყოფება თავისუფლების მოედანზე. ახლა ბექა პატურაშვილი უნდა ჩავრთოთ პირდაპირ ეთერში. ბექა, რასაც ხადებენ შენი რესპონდენტები? ახლა პოლიტიკოსები არიან მრავლად, მართველი გუნდის წარმომადგენლები, მთავრობის წარმომადგენლები და უერთდებიან ამ ზეიმს. დეპუტატების ერთი გუნდი პარლამენტიდან შემოუერთდა მსვლელობით ამ ღონისძიებას დასაწყისში და მათ ისაუბრეს ბუნებრივია ამ გადაწყვეტილების თავად ფაქტის შესახებ და იმ სამომავლო გეგმების შესახებ, რომლის ერთ-ერთი მთავარი რგოლიც არიან თავად დეპუტატები, რომლებსაც არაერთი ახალი კანონის მიღება მოუწევთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად დაუახლოვონ ევროპულ კანონმდებლობას, საქართველოს კანონმდებლობას. რაც შეეხება მინისტრებს, აქ საყურადღებო არის და გამორჩეული ამ შემთხვევაში საგარეო საქმეთა მინისტრის პოზიციები, მისი ხედვა მომავალთან დაკავშირებით და შეფასებები. ილია დარჩეაშვილი ჩვენთან საუბრისას ამბობდა, რომ ახლა საქართველოს ამოცანა არის, რომ და პირველ რიგში დიპლომატების ამოცანა არის, რომ რაც შეიძლება ფორსირებულ რეჟიმში, რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს შემდეგი ნაბიჯების გადადგმა, რაც მეტად დაახლოებას გულისხმობს. გილოცავთ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სამთავრობო გუნდის მთლიანად, როგორც მთავრობის, ასევე პარლამენტის და ყველა საქართველოს მოქალაქეს გულოცავთ დღევანდელ დღეს და წარმატებებს უსურვებ. დღევანდელი დღე არის, რა თქმა უნდა, ქართველი ხალხის და საქართველოს ევროპული მომავლის ყველა გულშემატკივრის დამსახურება. მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევიდან, მიულოცო ყველას, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვზეიმობთ საქართველოს ევროპული ისტორიის ერთ-ერთ ყველაზე უმნიშვნელოვანეს და მართლაც რომ დიდებულ დღეს. ჩვენ საუკუნეები ველოდით, რომ საქართველო ევროპულ ოჯახში დაბრუნებულიყო და შესაბამისად ეს არ არის უბრალოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული გადაწყვეტილება, ჩვენთვის ცივილიზაციური არჩევანი ევროპაში ყოფნა და შესაბამისად ის აღემატება უბრალოდ ეკონომიკურ, პრაგმატულ რაღაც მიზნებს. აქედან გამომდინარე, ნამდვილად მნიშვნელოვანი დღეა საქართველოს ცხოვრებაში, თითოეული ქართველისთვის არის საზეიმო დღე და ჩვენ ყველა ვართ ემოციურები, როდესაც საქართველომ მართლაც ეს უკვე ოფიციალურად საბოლოოდ მიიღო კანდიდატის სტატუსი და ეს არის ახალი ეტაპის დასაწყისი ჩვენ ქვეყანაში. ჩვენ უკვე
რეალურად ხედავთ საევროპაში გაწევრიანების პერსპექტივას. გუში ნამდვილად იქნა ისტორიული გადაწყვეტილება მიღებული. საქართველოს მიენიჭა ევროკავშირის წევრი ქვეყნის სტატუსი, რომელიც არის გარღვევა და რომელიც არის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება ჩვენი ევროინტეგრაციის მიმართულებით, რომელსაც წლების განმავლობაში ჩვენ ვადგავართ. ამ გადაწყვეტილებით საქართველოს აქვს გარანტირებულად იმის პირობა, პოლიტიკური პირობა, რომ აუცილებლად გახდება ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი სახელმწიფო. ეს არის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება, რომელიც არის მიზეზი დღევანდელი ზეიმის. მე მინდა მიულოცო თითოეულ საქართველოს მოქალაქეს დღევანდელი დღე ეს გადაწყვეტილება და უთხრა მათ, რომ ეს არის შედეგი იმ მუქჩაუხრელი და დიდი შრომის, რომელიც ჩვენი ხალხის ინტერესების შესაბამისად გასია ჩვენმა ხელისუფლებამ. ეს იყო ძალიან შრომატევადი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საქმე, რომელმაც მოიტანა კონკრეტული შედეგი და ჩვენ ყველას ნამდვილად გვაქვს დღეს ზეიმის საფუძველი. შემდეგი იქნება გაგრძელება ამ პროცესის, ამით არაფერი არ დასრულებულა. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს ძალისხმევას საქართველოს საბოლოო წევრობამდე. ეს არის ძალიან რთული, კომპლექსური რეფორმებზე ორიენტირებული გზა, რომელზე პასუხისგებლობაც ჩვენმა ხელისუფლებამ აიღო და რომლის შესრულებასაც მომავალშიც გააგრძელებს. აი ასეთი შინაარსის განცხადებებს ვისმენთ, მომავალზე ორიენტირებული პოლიტიკა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ახალი ნაბიჯების გადადგმა ინტეგრაციის კიდევ უფრო დაჩქარებისთვის. გრძელდება აქ საზეიმო ღონისძიება, პოლიტიკური ნაწილი შეიძლება ითქვას, რომ უკვე დასრულებულია, თუმცა წინ არის არაერთი მუსიკალური ნომერი, რომელიც დღევანდელი ღონისძიებისთვის დაიგეგმა. 600-ზე მეტი მონაწილე ყავს დღევანდელ საღამოს და აქ მოსულ ადამიანებს ბევრი რამ ელოდებათ კიდევ წინ. გარდა ამისა, ცნობილია, რომ სწორედ დღეს აინთება უკვე 8 საათისთვის დაახლოებით ქალაქის მთავარი ნაძვისხე და თავისუფლების მოედნიდან ეს ხალხი უკვე პარლამენტის მხარეს გადაინაცვლებს. მადლობა, ეს ბაქ პატურაშვილი იყო. საზემო ღონისძიების დაწყებამდე გაიმართა მსვლელობა ქართული ეცნობის ახალგაზრდული ფრთის ორგანიზებით. სტუდენტები რესპუბლიკის მოედნიდან თავისუფლების მოედანზე მივიდნენ. მათ ევროკავშირის და საქართველოს დროშებით გაიარეს ცენტრალური გამზირი თავისუფლების მოედანზე მიმდინარე ღონისძიებას შეძახილებით შეუერთდნენ. ენი მომავალი ევროპა, ევროპა გვინდა. წარმატება ყველა. ევროპა არის უკეთესი მომავალი. იმის მანიშნებელია, რომ ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის კეთდება ყველაფერი. ევროპას შესვლით ძალიან ბევრი ახალი შესაძლებლობა მიეცემა ჩვენს მოსახლეობას და განსაკუთრებით ახალგაზრდებს. ევროპა არის ჩვენი უკეთესი მომავალი. და ჩვენ ახალგაზრდები გავერთიანდით იმისთვის, რომ დღეს შეუერთდეთ ამ მნიშვნელოვან დღეს და ერთად ვიზეიმოთ კანდიდატის სტატუსი ჩვენი ქვეყნისთვის. გილოცავ ყველას. დღევანდელი დღე, ისევე როგორც გუშინდელი 14 დეკემბერი არის ისტორიული დღე, როდესაც საქართველო კიდევ უფრო დაუახლოვდა თავის ევროპულ ოჯახს. ჩვენ ამის ვალდებულებაც კი ვქონდა, რომ დღეს შევკრებილიყავით, შესაბამისად მოუწოდეთ დილიდან ყველა ახალგაზრდას, ყველა ჩვენს თანამოქალაქეს, რომ შემოგვეერთებოდნენ, როდესაც საქმე ეხებოდა ევროპას, როდესაც საქმე ეხებოდა ჩვენი ქვეყნის განვითარებას. ყოველთვის ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაცია იდგა იქ, სადაც ეს იყო მოქალაქეობრივი ვალი. თავისუფლების მოედანზე დაგეგმილ ღონისძიებას შეუერთდნენ რეგიონებიდან ჩამოსული მოქალაქეები, კოლონები სხვადასხვა კუთხიდან დილიდან დაიწრა. ამას გარდა კანდიდატის სტატუსის მიღება სხვადასხვა ქალაქში აღნიშნავენ. მათ შორისაა ბათუმი, სადაც შეკრება დაიგეგმა 7 საათზე. საქართველოს ევროპასთან დაახლოებას ბათუმელებთან ერთად ქალაქში მცხოვრები უკრაინელი, ბელორუსი და მოლდოველი მოქალაქეებიც აღნიშნავენ. დეტალებით ლაშა ველიაძე გვერთდება აჭარიდან. ლაშა, როგორ აღნიშნავს ბათუმი კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მიღებას? დიახთამთა, მას შემდეგ რაც საქართველოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი ოფიციალურად მიიღო, ბათუმში ყველა სახელმწიფო შენობაზე საქართველოს დროშასთან ერთად ევროკავშირის დროშები აღმართული. ევროკავშირის დროშებია გადმოფენილი საცხოვრებელი კორპუსის აივნებიდან. ევროკავშირისა და საქართველოს დროშებით არის მორთული ბათუმის ცენტრალური ქუჩები. ამ წუთასაც ჩვენ სიმბოლურია, რომ მიმყოფებით ბათუმში ევროპის მოედანზე. ეს ის ლოკაციაა, სადაც 7 საათზე დაგეგმილია ერთგვარი საზეიმო შეკრება, აქცია, შეიძლება ასე ვთქვა. ჩვენ ცოტა ხნის წინ ჩავწერეთ რიგითი მოქალაქეები
მოქალაქეები, ისინი საუბრობენ ევროპასთან კიდევ უფრო დაახლოების დადებით მხარეებზე და აცხადებენ, რომ საქართველოს ერთადერთი ადგილი სწორედ ევროპულ დიდ ოჯახშია. ევროპის წერშია მომავალი თაობის ადგილი და ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი სტატუსის მიღება და სწორი გზით ვითარდება ჩვენ ქვეყანა, ჩვენი საზოგადო. განსაკუთრებით ჯერა კიდევ ერთხელ ვამბობ, ახალი თაობის. ბულოცავ ყველას კიდევ ერთხელ და მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი პატარა ქვეყნისთვის, რომ ვართ კანდიდატი ქვეყანა და იმეც ვიტოვებ, რომ მალე ვიქნებით სრულფასოვანი წევრი ამ ევროპული ოჯახის. როგორც უკვე გითხარით, ევროპის მოედანზე შეკრება ზუსტად 7 საათზეა დაანონსებული. აქ ნენელა იკრიბებიან ადამიანები, გარდა ადგილობრივებისა არიან ქალაქის ვიზიტორები, მათ შორის უკრაინის მოქალაქეები, მოლდოვას მოქალაქეები და ეს გახლავთ, როგორც უკვე გითხარით, ერთგვარი სიხარულის და ზეიმის აქცია. მადლობა აჭარიდან საუბრობ და ლაშა ველიაძემ. ესაა იმედისდან დობის სიგნალი და ეს არის ნათალი არჩევანი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, რადგან აბსოლუტურად დარწმუნებული ვართ, რომ გაფართოება არის ინვესტიცია მშვიდობისთვის. ამ სიტყვებით შეაჯამა ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა ორდღიანი სამიტი. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა საფინალო ბრიფინგი ბრიუსელში. განცხადებები გააკეთეს შარლ მიშელმა, ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა და ესპანეთის პრემიერ მინისტრმა. თამარ ნუცუბიძე გვერდდება ბრიუსელიდან ისტორიული სამიტის შემაჯამებელი პრესკონფერენციის დეტალები. თამარ, რა განცხადებები გააკეთეს ლიდერებმა? ისტორიული სამიტი დასრულებულია, ისტორიული გადაწყვეტილება მიღებულია და წლების განმავლობაში საკითხი, რომელზეც არ სურდა ევროკავშირს საუბარი, ორგანიზაციის გაფართოება უკვე ამოქმედებულია. ამბიციური გეგმა კი არის ის, რომ 2030-ისთვის მოხდეს გაფართოების ახალი ტალღა, რომელსაც ბრიუსელში გეოსტრატეგიულ გაფართოებას უწოდებენ. რა თქმა უნდა, შარლს მიშელმაც, ურსულა ფონ დერ ლაიენმა და ასევე პედრო სანჩესმაც სწორედ ამ საკითხზე გაამახვილეს ძირითადი ყურადღება. ასევე ყველას აინტერესებდა, თუ როგორ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. ევროკომისიის პრეზიდენტი ამბობს, რომ უნდა იყოს მობილური ორგანიზაცია, რადგან როდესაც 26 ლიდერი ეთანხმება ერთ გადაწყვეტილებას და მხოლოდ ერთია წინააღმდეგი, ამ შემთხვევაში ოპერატიული გადაწყვეტილებები უნდა იყოს მიღებული და ყველამ კარგად იცის, რომ სწორედ გაფართოებასთან დაკავშირებით გუშინ უნგრეთის პრემიერ-მინისტრის და გადაწყვეტილებაზე იყო მიღებული უპრეცედენტო ზომა. ვიქტორ ორბანმა დატოვა ოთახი, სადაც მიმდინარეობდა გადაწყვეტილების მიღება და ეს პრეცედენტი შესაძლოა ესეთ ძალიან მნიშვნელოვან და სტრატეგიულ საკითხებზეც ამიერიდან იქნეს ორგანიზაციის მიერ გამოყენებული. გავიგეთ მოლოცვები, გავიდეთ ის, რომ ახლა ყველა ქვეყანა, ვინც წინ წაიწია ევროინტეგრაციის გზაზე, უნდა გააგრძელოს რეფორმები იმისთვის, რომ დაუახლოვდეს ორგანიზაციას. რუსეთის მიერ უკრაინაში ომმა ევროკავშირის ღრმა ტრანსფორმაცია მოახდინა. ჩვენ ვარსებობთ ვართ მშვიდობის, უსაფრთხოებისა და კეთილდღეობის ღირებულებებზე. სამიც, რომელიც ახლახან დასრულდა, მას ისტორიული განზომილება ჰქონდა. რადგან ჩვენ გადავწყვეტეთ, დავიწყოთ მოლაპარაკებები უკრაინასთან და მოლდოვასთან და მივცეთ კანდიდატი ქვეყნის სტატუსი საქართველოს, ჩვენ ასევე გადავწყვეტეთ გავხსნათ მოლაპარაკებები ბოსნია და ჰერცეგოვინასთან, როდესაც ისინი მიაღწევენ კრიტერიუმებთან შესაბამისობის საკმარის დონეს. ჩვენ გვაქვს დაგეგმილი შეხვედრა მარტში, რომელიც დაგვეხმარება ამ გადაწყვეტილების მიღებაში. ესაა იმედისთან დობის სიგნალი და ეს არის ნათელი არჩევანი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, რადგან აბსოლუტურად დარწმუნებული ვართ, რომ გაფართოება არის ინვესტიცია მშვიდობისთვის, უსაფრთხოება და კეთილდღეობა. ეს არის ძალიან ძლიერი პოლიტიკური გზავნილი, რომელიც ჩვენ გავუგზავნეთ ჩვენ ევროპელ მოქალაქეებს. გუშინდელი გადაწყვეტილების გამო ახალი წელი იწყება შესანიშნავი ამბებით ევროკავშირისთვის, ჩვენი სამეზობლოსთვის და მეგობრებისთვის. ევროპულმა საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება და წინ გადადგა ნაბიჯები გაფართოებისთვის. ეს იქნება საეტაპო მომენტი ჩვენი საერთო ისტორიაში. ჩვენ გადავწყვიტეთ გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყება უკრაინასთან და მოლდოვასთან. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საქართველოს მიენიჭოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. ჩვენ გადავწყვიტეთ ბოსნია და ჰერცეგოვინასთან გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნა.
მასშემდეგ, რაც მიიღწევა წევრობის კრიტერიუმებთან შესაბამისობის აუცილებელი ხარისხი. მე ვფიქრობ, რომ გუშინდელი გადაწყვეტილებები აჩვენებს, რომ ევროკავშირი ასრულებს თავის დანაპირებებს. დღეს გაფართოების მიზეზები არასოდეს ყოფილა უფრო ძლიერი და დამაჯერებელი სამყაროში, რომელსაც გამკლავება მრავალ კრიზისთან უწევს. ეს არის ინვესტიცია სტაბილურობაში, ეს არის ინვესტიცია ჩვენი კონტინენტის უსაფრთხოებაში, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ასევე არის ინვესტიცია ჩვენი კონტინენტის კეთილდღეობაში და ეს არის დიდი ინვესტიცია დემოკრატიულ ქვეყნებში. კურიერმა სამივე ლიდერს დაუსვა შეკითხვა შემაჯამებელ ბრიფინგზე ამ ისტორიული სამიტის. რა გზავნილები აქვთ ლიდერებს ჩვენი მოსახლეობის მიმართ, მათ მიმართ, ვინც ახლა ზეიმობს ამ ძალიან მნიშვნელოვან ისტორიულ გადაწყვეტილებას და ასევე რა რჩევები აქვთ ლიდერებს იმისთვის, რომ საქართველომ გადადგას შემდეგი ნაბიჯი და უფრო მეტად დაუახლოვდეს და საბოლოო ჯამში სრულფასოვანი წევრი გახდეს ევროკავშირის? ამათ სუხებს სხვათა შორის საკმაოდ ემოციურებს ჩვენი მაყურებელი უკვე მთავარ გამოშვებაში იხილავს. მადლობა თამარ ნუცუბიძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ისტორიული გადაწყვეტილების შემდეგ ემოციური განცხადებები ბრიუსელში დილიდან კეთდებოდა. ლიდერები ულოცავენ საქართველოს ახალ ეტაპზე გადასვლას. პარალელურად ყურადღება საქმიან ნაწილზე ამახვილებენ. მათი თქმით, საქართველოს მოსახლეობის არჩევანია ქვეყანა გახდეს ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი და საბოლოო შედეგისთვის აუცილებელია იმ საშინაო დავალების შესრულება, რაც ჩვენ ევროპისგან ცხრა დათქმის სახით მივიღეთ. ევროკავშირის ლიდერები კმაყოფილებას გამოხატავენ, არიან მოხარული, რომ ასეთ რთულ დროს მკაფიო პოლიტიკური განაცხადის გაკეთება შეძლეს. უკრაინასა და მოლდოვისთვის მოლაპარაკებების პროცესი გაიხსნა. საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიიღო. დღეს ჩვენ ამას აღვნიშნავთ. მე ნამდვილად ვამაყობ. ვამაყობ, რომ ევროპელი ვარ და აუცილებელი იყო ამ პოლიტიკური სიგნალის გაგზავნა. რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ პირველი გვერდია ძალიან გრძელი, ხანგრძლივი პროცესის, მაგრამ იმისთვის, რომ უფრო შორს წახვიდეთ, თუ კითხულობთ ციგნს, თქვენ უნდა გადაშალოთ პირველი გვერდი. მოდით ვიზეიმოთ და ვულოცავთ საქართველოს, რადგან თქვენც დაიმსახურეთ. მე ვიცი რა რეაქცია მოხდა საქართველოსში კუჩებში კანდიდატის სტატუსის მიღებას. თვალყურს ვადევნებდი, რა ხდებოდა თბილისის ქუჩებში. მართლაც ძალიან კარგი გზნობა. ნება მომეცით, ჩემს გულში აღვნიშნო ეს. ასევე მოგესალმებით, რომ აქ იზეიმოთ. ჩემი მესიჯი საქართველოსადმი არის ის, რომ ვისაც სურს კეთილდღეობაში ცხოვრება, ვისაც სურს იცხოვროს ისეთ საზოგადოებაში, სადაც ერთმანეთს პატივს ცემენ და ცხოვრობენ განსხვავებული აზრის პატივისცემით, ვისაც უსაფრთხო ცხოვრება სურს და ღია საჭირო რეფორმების გასატარებლად. გეტყვით, რომ ჩვენ ღია ვართ ამისთვის, როგორც ევროპელები. ვფიქრობ, მართლაც ჩვენ მივეცით ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ყველას, ვინც ევროპას უყურებს, როგორც კეთილდღეობისა და მშვიდობის თავშესაფარს, ასევე ძალიან კაფიო გზავნილი მათ, ვინც ამას ემუქრება განსაკუთრებით მოსკოვს, რომ ჩვენ ვერ შეგვაშინებენ. რთულ მომენტებშიც კი ერთად ვართ და გადაწყვეტილებებს ვიღებთ. მთავარი რჩევა ის არის, რომ საქართველოსაც უნდა გააკეთოს საშინაო დავალება. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შევძელით საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. ჩვენი საკუთარი ისტორიიდან ვიცით, რომ წინსვლას დიდი პოლიტიკური ნება და ბევრი რეფორმა სჭირდება. მაგრამ ვიცი, რომ ქართველმა ხალხმა ევროპული გზა აირჩია. ნათელია, რომ ევროკავშირმაც უნდა შეასრულოს თავისი საშინაო დავალება გაფართოების მიმართულებით. მე ვფიქრობ, რომ თუ ამ ქვეყნებმა შეასრულეს კრიტერიუმები, ჩვენ იმ დროისთვის მზად უნდა ვიყოთ. არასწორი იქნება იმის თქმა, რომ ჩვენ მზად არ ვართ, ან თქვენ თუ ხართ მზად. ასე რომ იმედი მაქვს, რომ ეს პროცესი შეუფერხებლად წარიმართება. განსაკუთრებული დღეა არამხოლოდ უკრაინისთვის და მოლდოვისთვის, ასევე საქართველოსთვისაც, რომელმაც მოიპოვა კანდიდატის სტატუსი. ეს დღე მნიშვნელოვანია ასევე ევროკავშირისა და ჩვენი ხალხისთვის, რადგან გადავწყვიტეთ მოლაპარაკებების გახსნა და დისკუსიები. საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მე გემშვიდობებით ზუსტად 8 საათამდე დროებით.